Is everybody ready? Yes, sir. You have 10 minutes. Please go inside. ევროპის უნივერსიტეტში მედიცინის ფაკულტეტზე დაინერე გაოსკის გამოცდა, სადაც მონაწილეობდი როგორც სიმულაციური პაციენტი. ტრენგის ფარგლებში გავეცანი მეთოდის ზოგად პრინციპებს და პილოტირებული გამოცდის შექმნის სცენარებს, რის შედეგადაც მიიღო მონაწილეობა უშუალოდ აგრეშულ გამოცდაში. ოსკის იმიტირებული გამოცდისთვის 4 სადგური იყო მოწყობილი, თითოეულ მათგანში სხვადასხვა გამომცდელი იჯდა. Studentებს ერთმანეთისგან განსხვავებული დავალებები უნდა შეესრულებინათ. ამ ეტაპზე ევროპის უნივერსიტეტი ოსკის გამოცდას სასწავლო პროცესში ინერგავს. Workshop-ის ძირითადი თემა ოსკი იყო, ობიექტურად კონსტრუირებული კლინიკური გამოცდა, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული მეთოდის ყველა საფეხური განვიხილეთ. ჩავატარეთ ოსკის პილოტირებული გამოცდა, რომელშიც სიმულაციურმა პაციენტებმა მიიღეს მონაწილეობა. Იმაჩნია, რომ წარმატებული workshop-ი გამოვიდა და ყველა კმაყოფილია.